დავით დარახველიძემ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე დევნილებს გადაადგილების გასაკვირვებლად ეტლები გადასცა. აღნიშნული სამედიცინო ინვენტარი დევნილთა სამინისტროს გერმანელმა ბიზნესმენმა კლაუს ჰიპმა გამოუგზავნა. მინისტრის თქმით, კომპანია ჰიპისთან თანამშრომლობის შედეგად დახმარების პირველი ნაწილი მიიღეს და დამატებით ინვენტარს კიდევ ელოდებიან. შეზღუდული შესაძლებლობების მქონე დევნილების გარდა სამედიცინო აპარატურა ბათუმის რესპუბლიკურ კლინიკურ საავადმყოფოსაც გადაეცა. 1994 წელს ალფეთქი ნაღმზე აფეთქების შედეგად მოხდა ორივე ფეხის ამპუტაცია. ეხლა დევნილთა სამინისტრომ გამიწია დახმარება, მომიტანა, გადმომცა ეტლის საჩუქრად. ოთხ შეზღუდული შესაძლებლობის დევნილს გადავეცით ეტლი, რომლითაც ისინი იმოძრავებენ. ამ პარტიაში იყო 8 ესეთი ეტლი შეზღუდული შესაძლებლობის პირებისათვის და ეს დანარჩენი ოთხიც დარიგდება სხვადასხვა ქალაქებში.